მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჯოზე არ უნდა მას მე უნდა დავიწყო ორი წუთი. ა მიდი. და მერე იმას ვიზამ. კაი, საბა დამიქნი ხელი რო დავიწყო მამ. კი ბატონო, მანქანა რო ჩააქრო რა, ლადო. შარი. ჩააქრე მანქანა, ხმა ისმის. ხმა ისმის. შარი ჩააქრე მანქანა. კაი. გასწორებული ვართ ფოკუსში. კი, ოკეი. დავიწყოთ. ოდნავ ხმამაღლა შვილო ჩაცახე. კი ბატონო. აი ესე იყოს. მოგესალმებით ისევ და ისევ შტატის ძვირფასო მოსახლეო და ჩვენმა ძვირფასო რადიო და ტელემსმენელებო. ისევ ვიმყოფებით არმიის ბაზაზე, როგორც წაინახეთ და როგორც ნახეთ კადრებში, ბატონი ორი წუთი, ეს ამოჭერი დავით. როგორც დაინახეთ კადრებში ბატონებო, ჩვენი ქვეყნის არმია, ეგრეთ წოდებული ჯარისკაცები, ყოველთვის მზად არიან, რომ ქვეყანას დაეხმარონ, რაც არ უნდა იყოს და რაც არ უნდა მოხდეს, ამაში დავარწმუნდით დღეს. ბატონო ჯოზე, რაიმე სათქმელი ხო არა გაქვთ თქვენ ან რაიმე ისტორია ხო არ გაქვთ? ერთი რაღაცის თქმა მინდა მხოლოდ და მხოლოდ ბატონებო და ქალბატონებო, კვლავ მოგესალმებით ვიცე-გენერალი იოსებ მაკედონი. სიტუაციიდან გამომდინარე ამ ამინდში წვრთნა და სირბილი უყვარს ჯარს და იმყოფება ჯარის 80% სამწვრთნელო ბაზაზე. მე აქ ვარ აეროდრომზე, თქვენი ვიცე-გენერალი იოსებ მაკედონი. გულზე ხელის დადებით შემიძლია დავდოფიცირო ვემსახურები შტატებს. მინდა გისურვოთ წარმატებები და მინდა მოგიწოდოთ, რომ არმიაში მსახურობა არასდროს არ არის გვიან, როდესაც თქვენ მოისურვებთ ჩვენი ეგრეთ წოდებული კარები ყოველთვის თქვენთვის ღიაა, მობრძანდით, ერთად დავიცვათ ის დისციპლინა, ერთად ჩამოვყალიბდეთ იმ სრულფასოვნად კაცებად, რომლებიც შემდეგ ამ შტატებს იმ სახელით და გვარით ასახელებს. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო სემ, ბატონო ოპერატორო, მე მოხარული. წეღან როგორც თქვით ბატონო ჯოზე, ჯარისკაცები წვრთნაზე იმყოფებიანო. კი ბატონო, დავინახეთ წეღან ჩვენც მანქანებით რო გავიდნენ ჯარისკაცები მეორე ბაზაზე და უბრალოდ ვერ დავაფიქსირეთ კამერით, თორე ძალიან კარგი გადასაღები მომენტი იქნებოდა. იცით როგორი რაღაცაა? ბატონი სანდროც აღარ არის ჩვენთან ერთად და აღარ არის ბატონი კონორი, იმიტომ რომ ჯარისკაცებს გაყვნენ და მადლობელი ვართ იმისთვის, რომ თქვენ დარჩით და აბა რამეს ხო არ დავამატებთ. დიდი ბოდიში, კითხვა ვერ გავიგე, ოდნავ ხმამაღლა. რამეს ხო არ დავამატებთ, რამე ხო არ გვაქვს დასამატებელი. დავამატებ ერთადერთ იმას, რომ მადლობელი ვარ შტატების ეგ ტელევიზიით, რომლებიც უმალვე ნებისმიერ ადგილზე იმყოფებიან და აშუქებენ ახალ და ცხელ-ცხელ ამბებს. მოხარული ვარ, რომ გვესტუმრეთ ბატონო სემ და ყოველთვის მოხარული ვიქნებით თუ გვესტუმრებით. შემდეგ, როდესაც მოკლედ მე შევეცდები თქვენ დაგიკავშირდეთ, ერთი ისეთი სიუჟეტი შეგვიძლია ჩავწეროთ, სადაც სრულფასოვნად იქნება არმია წარდგენილი. არ ვიცი, მშვიდობიან დღეს უსურვებ შტატებს, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს მე და ჩემი ნაციონალური გვარდია მზად ვართ ვემსახუროთ შტატებს. კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა ბატონო ჯოზე. დაგემშვიდობებით.